Ato is ისეთი გამონაკლისია, რომელიც ალბათ ყველას ერთნაირად უყვარს. Ძალიან თავმდაბალი, უდიდესი პროფესიონალი, თავის საქმის მოყვარული და ძალიან კარგი მცოდნე. Აი, უკანასკნელ წლებში შეიძლება ითქვას, დაათო ერთგვარად ქუთაისის და იმერეთის ქრონიკის მემატიანე არის, იმიტომ რომ არ არსებულა რაიმე გამოცემა, არ არსებულა რაიმე საიტი, რაიმე საინფორმაციო საშუალება, სადაც დაათო სურათები არ ფიგურირებდეს. Ის შესანიშნავი ოპერატორი არის, არაჩვეულებრივი ფოტოგრაფი არის და ნამდვილად სასიამოვნო, რომ ბოლოს დავითანხმეთ, რომ მას კონოდა საკუთარი გამოფენა. Და დათო მირზაშვილი მე ვფიქრობ, რომ ეს არის განძი ქართული მედიისთვის, ქართული ესთეტიკისთვის, ქუთაისურისთვის განსაკუთრებით, რომელმაც რაღაც თავისი გემოვნებით, საკუთარი სტილი, საკუთარი ხედვა, საკუთარი გემოვნება დაამკვიდრა ნამდვილად. ისე როგორც ოპერატორმა, ისე როგორც ფოტოხელოვანმა და ადამიანმა, რომელსაც ამ ყველაფერთან ქუთაისის ცხოვრებასთან შეხება აქვს ყოველდღიური.